მოგესალმებით, ტია ჯიზე. ცნობილი თელაველი TikToker-ი მარი ომანაშვილი 33 წელს ასაკში ავტოავარიის შედეგად გარდაიცვალა. მარი საზოგადოებას წლების წინ თელაველმა ფილმოქმედმა დინა ნაწიფაშვილმა გააცნო. ქალს, რომელსაც ალკოჰოლთან დაკავშირებით პრობლემები ჰქონდა, დინას ძალისხმევით პატარა სახლი კონტეინერი დაუდგეს. დინა და მარი ხშირად წერდნენ ერთად ვიდეოებს. მარი სოციალურ ქსელში განსაკუთრებით უყვარდათ. არ ვიცი ამას როგორ გადავიტან, ძალიან მიმძიმს ცუდად ვარ. სულ ვცდილობდი, რომ მარი სასმელი არ დაელია. ამ დროს ტილს ვიცხებდი, ვთხოვდი, ვეხვეწებოდი. არ დალიო მეთქი, ამ დროს თვითონაც ატირდებოდა. ყოველდღე ხომარ ვსვამ, ხანდახან არაუშავსო. თელოში ყველას უყვარდა მარი და სოციალურ ქსელშიც უამრავი შეტყობინება მომდის. ყველა შეძრულია მომხდარით. ამბობს დინა ნაწიფრიშვილი. გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოტოვოთ შემდეგი სიახლეები.